კონკურენტ მეცხრე არ 900-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრობაზე გადაჭრით უარის თქმას ვერ ახერხებს, თუმცა ძალაუფლების გადაცემის აუცილებლობაზე საუბარი მაინც უწევს. სააკაშვილმა კლინტონთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე უცხოელი ჟურნალისტის შეკითხვა მის შესაძლო გაპრემიერებასთან დაკავშირებით უპასუხოდ დატოვა. სააკაშვილის ფარულ სურვილებზე დღეს ანალიტიკოსები საუბრობენ და ამბობენ რომ ბევრ კითხვას პასუხს საპარლამენტო არჩევნები გასცემს. შეგიძლიათ თუ არა კატეგორიულად გამორიცხოთ იმის შესაძლებლობა, რომ თქვენ არ გახდებით პრემიერ-მინისტრი? ქართული პოლიტიკისთვის საკვანძო შეკითხვა როიტერის უცხოელმა ჟურნალისტმა დასვა. პასუხად კი საქართველოს პრეზიდენტისგან ქვეყანაში არსებულ დემოკრატიულ ინსტიტუტებზე ვრცელი ინფორმაცია მიიღო. Part of the central government's power the president ჩვენ ყავს პირდაპირი წესით არჩეული მერი, ასევე საკრებულოს წევრები პირდაპირ არიან არჩეულები. ჩვენ მივდივართ ამ პროცესით დეცენტრალიზაციისაკენ. ამის დიდ პარლამენტი გადავიტანეთ ქუთაისში. თუ არ ვწდები, საქართველოსში არის განმტკიცებული ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტები. ფილოსოფოსი ზაზა შათირიშვილი ფიქრობს, რომ პრეზიდენტი ცდება, რადგან მტკიცე დემოკრატიული ინსტიტუტების პირობებში ქვეყნის პირველ პირს კითხვაზე პირდაპირი პასუხი ექნებოდა. ჯერჯერობით ჩვენთან ინდივიდების ირგვლივა იგება მთელი პოლიტიკური ცხოვრება და უფრო მეტსაც გეტყვით სახელმწიფოებრივი პრინციპები ხშირად, ხომ? აი ეს საკონსტიტუციო ცვლილებები ამისი ნათლი მაგალითია. მიხეილ სააკაშვილი ჯერ კიდევ იტოვებს იმეც, რომ როგორც ნაციონალურ მოძრაობაში, ისე ქართულ საზოგადოებაში შეძლებს ჯერ კიდევ დასახდენის მოპოვებას. სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტში დარწმუნებულები არიან, რომ მომავალი პრემიერ-მინისტრის ვინაობა საპარლამენტო არჩევნების შედეგები გადაწყვეტს. იანთაძე ყურადღებას ორ ძირითად დეტალზე ამახვილებს. ამერიკის შეერთებული შტატები დაინტერესებულია, რომ 2013 წლის ბოლომდე სანამ მიხეილ სააკაშვილს აქვს საპრეზიდენტობა და ის იყოს პრეზიდენტის პოსტზე და თავის ვადა ამოიწურებს და მეორე, როდესაც ეს ვადა ამოიწურება, მიხეილ სააკაშვილი თავის თავს ისევ ხედავს ხელისუფლების პირველ პირად. გასულ წელს ვაშინგტონში გამართულ პრესკონფერენციაზე მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ არ ისაუბრებს მომავალ გეგმებზე, რადგან არ სურს იყოს კოჭლი იხვი. იურაქტივის პოლონეთის ბიუროსთვის მიცემულ ინტერვიუში კი მიხეილ სააკაშვილი პრეზიდენტის პოსტზე მყოფი ადამიანისთვის პრემიერობას არც თუ საინტერესო პოზიციად მიიჩნევს, თუმცა საქართველოს კონსტიტუცია მას მესამე ვადით პრეზიდენტად არჩევას უკრძალავს. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით.